გამარჯობა, მე ვარ ალექსანდრე პეტრიაშვილი, ვცხოვრობ ქალაქ პრაღაში უკვე 15 წელია. რა თქმა უნდა, ყველა არჩევნებში აქტიურად ვიღებ მონაწილეობას და ეს გადამწყვეტი არჩევნებიც არ იქნება გამონაკლისი. საარჩევნო უბანი გახსნილი იქნება მხოლოდ პრაღაში, თუმცა საკმაოდ ბევრი ემიგრანტი ცხოვრობს და მუშაობს პრაღის განმოშორებით და ერთი საარჩევნო უბნის არსებობის გამო შესაძლებელია მათ ხმის მიცემა ვერ შეძლონ. მესმის, რომ ყველა ქალაქში საარჩევნო უბანი არ იხსნება, ემიგრანტებისაგან ფინანსებისა და დროის რესურსს მოითხოვს საარჩევნო უბნამდე მისვლა, მაგრამ მინდა ვთხოვო ყველა ემიგრანტს, რომ ამერ დღეს გავიჭიროთ, ვინაიდან ამერ დღეს ჩვენი ქვეყნის მრავალი წლის მომავალს წყვეთ. ერთი ემიგრანტის ერთი ხმაც კი მნიშვნელოვანია და არაა დასაკარგი. დამიჯერეთ, ჩვენ ყველა ემიგრანტს შეგვიძლია გავლენა ვიქონიოთ და მოვახდინოთ ცვლილებები ქვეყნის ასიკეთოთ. დროა ჩვენს ხელისუფლებას ვაჩვენოთ, რა შეუძლია ხალხს, იმ ხალხს, რომლის ნებასრულის წინააღმდეგ წავიდნენ რამდენიმე თვის წინ, მიიღეს რუსული კანონი, რომლითაც კიდევ უფრო დიდი ნაბიჯი დაგხიეს ევროპული ოჯახისაგან. ხელისუფლებას, რომელმაც წინა საარჩევნო პროგრამის სანაცვლოდ ისევ ომითა და რელიგიით მანიპულირება არჩია. ამიტომ 26 ოქტომბერს ჩვენი ქვეყნის ბედი წყდება. ჩვენ წყვეთ გვინდა ნათელი მომავალი თუ უკან სიგნალში დაბრუნება. ჩვენ ემიგრანტები უნდა ჩავდგეთ ჩვენი ქვეყნის სამსახურში, როგორც საქართველოს თითოეული ჯარისკაცი, მივიდეთ არჩევნებზე და ერთად უთხრათ არა რუსულ რეჟიმს.